ჩვენი სიცოცხლის ხანგრძლივობა დამოკიდებულია ბევრ ფაქტორზე, მათ შორის ჩვენს არჩევანზე, რაც გავაკეთებთ, რაც ჩვენზეა დამოკიდებული, გარემოზე, რა გარემოში ვცხოვრობთ, ჰაერზე მათ შორის, როგორ ჰაერს უნთქავთ, ჩვევებზე, რა ჩვევები გვაქვს, შემთხვევითობაზე, რადგან ხდება ცუდი რაღაცეების შემთხვევით, გენეტიკაზე, რადგან გენეტიკა განსაზღვრავს ძალიან ბევრ რამეს და არის რაღაცეები, რაზეც არჩევანი გვაქვს და შეგვიძლია შევცვალოთ, არის რაღაცეები, რასაც ვერ შევცვლით და სინამდვილეში ჩვენ ხელში გვიჭირავს დიდი იარაღი, რომელთაც შეგვიძლია ბევრი რამე შეცვლა. რა თქმა უნდა, არა ყველაფრის და არასრულად, მაგრამ ბევრი რამის, რადგან ქრონიკული დაავადებების უმეტესობა მიმდინარეობს ჩუმად, არ აქვს სიმპტომები, სანამ იმდენად არ დამძიმდება, რომ მე იტყვია, რომ ადამიანმა ეხაც ერთმა დამიწერა, რომ მე ბევრი მინახიაო სიმსივნის დიაგნოზითო და ძალიან ცოტა მინახია გადარჩენილიო. ყველა მოკვდაო მერეო, ვისაც სიმსივნის დიაგნოზი დაუხსესო და ეს ძალიან სამწუხარო რეალობაა, რომელსაც ვაწყდებით, რადგან ერთი რომ სიმსივნის მკურნალობაში ვერ ვართ ისე კარგად, როგორც უნდა ვიყოთ და მეორე არის, რომ სიმსივნის დიაგნოზი ჩვენთან სამწუხაროდ საქართველოში ხდება როგორც წესი ძალიან გვიან, ისე გვიან, რომ ადამიანს აქვს ხოლმე მეოთხე სტადია, ძალიან დაგვიანებულია და მე რა თქმა უნდა ძალიან ძნელია მისი მკურნალობა. თუმცა ამ პირობებშიც კი არის იმედი, მაგრამ როცა აგვიანებს ადამიანი, მე ძალიან ძნელია გადარჩა. არ ეხება ეს მარტო სიმსივნეს, ეს ეხება ყველა დაავადებას, მათ შორის გულის დაავადებებს, თირკმლის, ღვიძლის, სისხლის და ასე. არის დაავადებები, რომლებიც სიცოცხლის ხანგრძლივობაზე პირდაპირ მოქმედებს უარყოფითად და არ ჩანს ისე, სამაგერო ჩანს სისხლის ტესტებში და აი ამას განვიხილავთ ჩვენ, გეტყვით 10 ტესტს, სისხლის 10 ტესტს, რომელიც სიცოცხლის ხანგრძლივობასთან არის დაკავშირებული, რომლის შეცვლითაც შეგიძლია სიცოცხლის ხანგრძლივობა შეცვალო. და როცა გეუბნებიან, რომ აი რას აკეთებ, ხო? ან რატო ამახვილებ ამაზე ყურადღებას? ამახვილებ იმიტომ ყურადღებას, რომ სიცოცხლის ხანგრძლივობას ზრდი ამით. შენსაც, რასაც იცხოვრებდი, იმას ზრდი, თორე გასაგებია, რომ არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ბუნებრივად დიდხანს და არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ბუნებრივად მოკლე პერიოდით. ეს არსებობს სამწუხაროდ და ბევრ რაღაცას ვერ ვცვლით, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცებს ვცვლით და ჩვენ შეგვიძლია რომ რაც ჩვენზე იყო დამოკიდებული, ყოველთვის გავაკეთოთ. კიდე მიწერენ ხოლმე ხშირად ესეთ კომენტარს, აი, როცა ალკოჰოლის მავნებლობაზეა საუბარი, რომ ამბობენ, რომ მე ვიცნობ ადამიანს, რომელიც ყოველ დღეს სვავს და ამდენი წლის არის და კიდე ცოცხალია. ანუ ეს ადამიანები ცოცხლები არიან არა ალკოჰოლის გამო, არამედ ალკოჰოლის მიუხედავად. ანუ შენ შეგიძლია რომ ზიანი მოუტანო შენს ორგანიზმს, შენ შეგიძლია დააზიანო შენი ორგანიზმი, მაგრამ შენი ორგანიზმი რაღაც დრო მაინც იცოცხლებს, რა თქმა უნდა. და თუ არ დააზიანებდი, მეთხანს იცოცხლებდი. ეს არის სხვაობა. და ეხლა გასაგებია, რომ ვიღაცები სუპერჯამრთელობით არიან, სუპერჯამრთელობით ადამიანები უფრო იტანენ ალკოჰოლსაც, სიგარეტსაც და ასე შემდეგ და ამიტომ მე ჩვენ ბუნებრივად ჯამრთელი ადამიანები ვინც არიან, გვეჩვენება, რომ უი, ხედავ, ეწეოდა, სვავდა და ბევრი იცოცხლა. არა, მაგან ბევრი იცოცხლა იმის მიუხედავად, რომ ეწეოდა და სვავდა. იმის გამო კი არა, რომ ეწეოდა და სვავდა. იმის მიუხედავად, იმიტომ რომ გენეტიკურად ძლიერი ჯამრთელობა ჰქონდა. გენეტიკურად უკეთესი ჯამრთელობა ჰქონდა. არიან ესეთები საბედნიეროდ, ვიღაცას უკეთესი ჯანმრთელობა აქვს, ვიღაცას უარესი ჯანმრთელობა ბუნებრივად. ხო, სამწუხაროდ აქეთ, საბედნიეროდ იქით. მაგრამ არიან ესეთი ადამიანები. აი, ამიტომ ჩვენ რაც შეგვიძლია, რაც ჩვენზეა დამოკიდებული, ის უნდა გავაკეთოთ და მეათე ტესტი 10-დან დავიწყებ და პირველისკენ წავალ, ამიტომ ვისაც გაინტერესებს მისმინეთ ბოლომდე, რადგან პირველი და ქვედა ნაწილები უფრო საინტერესოა. მეათე არის ქოლესტერინის ტესტი. ქოლესტერინი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქოლესტერინი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ თუ კი ადამიანს 130 ზევით აქვს ცუდი ქოლესტერინი, ანუ LDL, LDL 130 ზევით თუ არის და წლების განმავლობაში თუ ასეა, რამდენიმე წლით ნაკლებს ცოცხლობს და ორჯერ მეტია გულის დაავადებების რისკი. ანუ აქედან თუ 50-ს ემართება ინფარქტი,
ხო? ვისაც ექნება 130 ზევით, იმათ 100 დაემართება ინფარქტი. ანუ ორჯერ ზრდის რისკს გულის დაავადების, ცუდი ქოლესტერინი. მადლობა რომ დაინტერესდი. ამ ვიდეოს ვქნი უკვე 8 წელზე მეტია კვლევებზე დაფუძნებული მაღალი ხარისხის სამედიცინო ინფორმაციით. არხზე დღეს 1700-ზე მეტი ვიდეოა. თუ აქ მიღებული ცოდნა გეხმარება და გაქვთ საშუალება, მხარი დაუჭირე არხს დონაციით. შენი მხარდაჭერით მეტ ადამიანს დაეხმარები იცხოვროს უკეთესი ჯანმრთელობით. ცუდი ქოლესტერინი ეკრობა სისხლძარღვებს, სისხლძარღვებს ავიწროებს, აზიანებს და შემდეგ მასზე ვითარდება ქოლესტერინის ფოლაკი, ანუ ქოლესტერინი დაგროვდებაზე. შემდეგ თრომბი დააჯდება, ჩაიკეტება და თუ ეს გულში მოხდება ინფარქტია, თუ თავის ტვინში მოხდება ინსულტია. ამიტომ მიზანი ჩვენი რა არის? ცუდი ქოლესტერინი შევინარჩუნოთ 100 ქვევით, 100 და ქვევით. კარგი ქოლესტერინი შევინარჩუნოთ 50 ზევით. კარგი ქოლესტერინი არის HDL. ცუდი ქოლესტერინი არის LDL, კარგი არის HDL, ანუ H და მერე DL. ეგ არის. ასე თუ ამ მოცემულობით შეძლებს ადამიანის ცხოვრებას, რომ ცუდი ქოლესტერინი 100 ქვევით, კარგი ქოლესტერინი 50 ზევით, დაახლოებით 5 წლით მეტხანს იცოცხლებს, ვიდრე სხვა შემთხვევაში იცოცხლებდა. მეცხრე ტესტი არის ფიბრინოგენი და აქვე გავაკეთებ კომენტარს, რომ ვამბობ, რომ 5 წლით მეტხანს იცოცხლება ვიდრე ეს. ეს ჰაერიდან მოტანილი არ არის, კვლევითაა დადასტურებული, რომ დააკვირდნენ ადამიანებს სიცოცხლის ხანგრძლივობებს, ნახეს, რომ იმ ადამიანებს, რომელსაც ესე ჰქონდათ ქოლესტერინი, მეტხანს ცოცხლობდნენ, რომელსაც ცუდად ჰქონდათ ქოლესტერინი, ნაკლებ ხანს ცოცხლობდნენ. აქედან არის, ანუ ეს არ არის ყურით მოთხრეული რიცხვები, რომ ვთქვათ, რომ ესე კი არ არის, არამედ კვლევები უდგას უკან და კვლევებით არის გამყარებული, ამიტომ მნიშვნელოვანი. მეცხრე არის ფიბრინოგენი. ფიბრინოგენი ეხმარება სისხლის კოლტის წარმოქმნას, ანუ სისხლის შედედებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფიბრინოგენი, მაგრამ ასევე სისხლს ქმნის უფრო ბლანტს წებოვანს და ზრდის თრომბის რისკს. თუ მაღალია ფიბრინოგენი, ან 400 მგ დეცილიტრს თუ აჭარბებს, რეალურად ორმაგდება ინსულტის რისკი. და სიცოცხლეს დაახლოებით 5-8 წლით ამოკლებს. საშუალოდ მაღალი ფიბრინოგენი. ამიტომ მნიშვნელოვანი მაღალი ფიბრინოგენი თუ არის, დავწიოთ. ფიბრინოგენი თუ კომბინირებულია ცუდ ქოლესტერინთან, C-რეაქტიულ ცილასთან, უეცარი თრომბოზის რისკი იზრდება ზოგჯერ 7-ჯერ, ზოგჯერ 10-ჯერ და შეიძლება 10 წლითაც შეამციროს სიცოცხლის ხანგრძლივობა. ყოველი 10% თუ შეამცირებ ფიბრინოგენს, ჩათვალე რომ დაახლოებით 1 წლით ახალგაზრდავებ შენ თავს, აქეთ გადმოწევ 10% კიდე აქეთ გადმოწევ და ეს. მერვე ტესტი არის C-რეაქტიული ცილა. C-რეაქტიული ცილა ასევე ეძახიან CRP-ს. C-რეაქტიული ცილა ზომავს ანთებას ჩვენს ორგანიზმში. ანთება წარმოიდგინეთ, რომ არის მუდმივი პატარა ცეცხლი, რომელიც ორგანიზმში ანთია. ცეცხლი კარგია თუ დაწვავი მას რაც არ გჭირდება, ან საკმაოდ მოამზადებ, მაგრამ ცუდია თუ მუდმივად სახში ცეცხლი ანთია. დაახლოებით ესეა ორგანიზმში ქრონიკული ანთება. ანთება როცა მიმდინარეობს, გამოიმუშავებს ციტოკინებს, ციტოკინები აზიანებენ სისხლძარღვის კედლებს, ზიანდება გულის სისხლძარღვთა სისტემა. C-რეაქტიული ცილა არის ანთების მარკერი, ანუ C-რეაქტიული ცილა გიჩვენებს ორგანიზმში არის თუ არა ანთება. ნორმალური C-რეაქტიული ცილა 1-ზე ნაკლები უნდა იყოს იდეალური. საშუალო 1-დან 3-მდე, 3-ზე მაღალი უკვე არის მაღალი. და პირდაპირ გაგებით აზიანებს თუ მაღალია, აზიანებს სისხლძარღვებს, ქოლესტერინი მერე უფრო ადვილად ეკრობა ამ სისხლძარღვებს და დაახლოებით მაღალი C-რეაქტიული ცილა 5-10 წლით ამცირებს სიცოცხლეს. მეშვიდე სისხლის ტესტი არის გლუკოზა, მაღალი გლუკოზა სისხლში. გლუკოზაზე არ იფიქროთ, რომ მაინც ძალიან მაღალი უნდა იყოს, ცოტათი მომატებულიც უკვე სისხლძარღვებს აზიანებს. ცოტათი მომატებულიც უკვე 30% ზრდის გულის დაავადებების რისკს, რადგან ჩუმად წლების განმავლობაში აზიანებს სისხლძარღვებს. რამდენია ცოტათი მომატებული, 100-ზე მაღალი უკვე სისხლძარღვებისთვის ცუდია.
და სისხლძარღვებს აბერებს მალე. არ არის საუბარი 400 და 500 და ზოგს მეტიც რომ აქვს გლუკოზა, ამაზე აღარაა საუბარი. საუბარია 100-ზე ცოტა მეტი როა, მაშინაც კი პრობლემაა. იდეალური არის თუ 85-ის გარშემო შეინარჩუნებ, 85-90 გლუკოზას თუ შეინარჩუნებ უზმაზე, ეგ მიიჩნევა იდეალურად. სოფლიოში 460 მილიონ ადამიანს აქვს პრედიაბეტი ან დიაბეტი და ნახევარმა არ იცის ამის შესახებ. ანუ ისე ცხოვრობენ ადამიანები პრედიაბეტით, რომ არ იციან დიაბეტის შესახებ. ეს მაღალი შაქარი, მაღალი გლუკოზა უკავშირდება ცილებს ჩვენს ორგანიზმში. ახდენს ცილების გლიკაციას, ანუ უკავშირდება მოკლედ და ცილას უსვლის სტრუქტურა. ეს სტრუქტურა შეცვლილი ცილა აღარ ასრულებს თავის ფუნქციას და სისხლძარღვები ზიანდება ამიტომ. მიკროსკოპული დაზიანებები ჩნდება, რა თქმა უნდა, მაგრამ სისხლის მოქცევა ირღვევა უკვე ამ მიკროსკოპული დაზიანების შედეგადაც კი ესაკმარისია. ნელ-ნელა უფრო და უფრო ზიანდება ყველა ორგანო, მათ შორის გული, თირკმელები, თვალები, ტვინი. ამიტომ დიაბეტი არის სისხლძარღვოვანი დაავადება. ადრე ამბობდნენ მეტაბოლურ დაავადებას და ახლა რაც მეტი დრო გადის, მით მეტად ვაცნობიერებს, რომ ეს არის სისხლძარღვოვანი დაავადება, რომ აზიანებს სისხლძარღვებს. აქ გვაქვს კარგი ამბავიც, საკმარისია რომ შენი ცხოვრების წესი შეცვალო. მაგალითად, ჭამის მერე მინიმუმ 10 წუთი გაიარ გამოიარო, ყოველ დღე მინიმუმ 5-7 კილო დაიკლო და შენი შაქარი უკვე მოწესრიგდება. უმეტესად. არა ყოველთვის, რა თქმა უნდა, დიაბეტს ეს ვერ უშველის, მაგრამ ინსულინის რეზისტენტობის შემთხვევაში მნიშვნელოვნად ეხმარება. მეექვსე ტესტი, რაც შეგიძლია გაიკეთო, არის თირკმლის ფუნქციის ტესტი. თირკმლის ფუნქციის ტესტს ეძახიან GFR, ანუ გლომერულური ფილტრაციის ხარისხი. გლომერულური ფილტრაციის ხარისხი თუ 60-ზე დაბალია, ეგ უკვე ნიშნავს, რომ თირკმლები მნიშვნელოვნად არის დაზიანებული. ეგ ნიშნავს, რომ თირკმლის ნახევარი დაზიანებულია, თირკმლის ნახევარ ფუნქცია დაკარგული აქვს და თირკმლის ნახევარი მკვდარია ფუნქციურად. ანუ ისე არა, მკვდარი არ არის, ნახევარი თირკმელი მკვდარი კი არ არის, ფუნქციურად მკვდარი. ანუ ის ნახევარი აღარ ფუნქციონირებს. სუბუქი თირკმლის დაავადებასაც კი შეუძლია შეამოკლოს სიცოცხლე მნიშვნელოვნად, დაახლოებით 7 წლით და უმეტესად გულის დაავადებებს იწვევს. თირკმლის ფუნქცია თუ უარესდება 45 წლამდე მნიშვნელოვნად, ეგ კიდევ უფრო ზრდის გულის დაავადებების რისკს და თირკმლის ფუნქცია გლუკოზასთან ერთად, მაღალ წნევასთან ერთად არის კლასიკური ფატალური ტრიადა, რაც ახასიათებს უმეტესად 60 წლიდან რომ გული ტკბებიან ხოლმე, ამ ადამიანების უმეტესობა ტკბება აი ამ ტრიადით. ქონდა მაღალი წნევა, ქონდა მაღალი შაქარი, ქონდა თირკმლის პრობლემები. აი ეს 3 პრობლემა. მეხუთე ტესტი, რისი გაკეთებაც შეგიძლია, არის ფარისებრი ჯირკვალი, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციური ტესტები. ფარისებრი ჯირკვლის, ეკოც, რა თქმა უნდა, რადგან შეფასდეს როგორია, რამ წარმონაქმნი ხო არ არის ფარისებრი ჯირკვალში, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს მის ფუნქციაზე. TSH-ში FT4, FT3 ეს ტესტები კეთდება ძირითადად. TSH-ში თუ 4-ზე მეტია, ნიშნავს როგორც წესი ჰიპოთირეოზს და ნიშნავს რომ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია არის შესუსტებული, ადამიანი იმატებს წონაში, ქოლესტერინის მიდის მაღლა, ადამიანი გრძნობს დაღლილობას, თუ არ უმკურნალებ ჰიპოთირეოდით, დაახლოებით სისხლს ამოკლებს 7 წლის განმავლობაში გულსისხლძარღვთა გართულებების გამო. მეორეს მხრივ თუ კი ფარისებრი ჯირკვალი არის ზედმეტად აქტიური, ამას ქვია ჰიპერთირეოიდიზმი. ჰიპერთირეოიდიზმის დროს მეტაბოლიზმი აჩქარებულია და ამან შეიძლება გამოიწვიოს არითმიები, მოტეხილობები და ესეც მოქმედებს სიცოცხლის ხანგრძლივობაზე, შედარებით ნაკლებად, მაგრამ მაინც მნიშვნელოვნად, იმდენად რომ აღსანიშნავია, იმდენად რომ აუცილებელია ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის ნორმალიზება და თუ ნორმალურია, ეგეთ შემთხვევაში ადამიანი დაახლოებით 7 წლით მეტ ცოცხლობენ ხოლმე, ვიდრე იმ შემთხვევაში, როცა ანაკეთ ანიკით დარღვევა აქვთ საშუალოდ. მეოთხე ტესტი არის გლიკირებული ჰემოგლობინის ტესტი. გლიკირებული ჰემოგლობინი არის ჰემოგლობინი, რომლის სტრუქტურაც არის დარღვეული, შეკავშირებულია გლუკოზასთან და გლუკოზა, როგორც თქვით, უკავშირდება ცილებს, ახდენთ მათ გლიკილაციას და
გლიკაციას და სტრუქტურას უცვლის და ასე აზიანებს ჰემოგლობინს. ჰემოგლობინი არის მთავარი ცილა, რომელსაც ჟანგბადი გადააქვს ჩვენს ორგანიზმში და ეს გვეუბნება ჩვენ გლუკოზა რა მდგომარეობაში იყო. 5.6-ზე ნაკლები თუა ეგ ნორმაა, 5.7-დან 6.4-მდე არის პრედიაბეტი, 6.5-დან არის დიაბეტი. იდეალური არის რომ 5.1-დან 5.4-მდე შეინარჩუნოთ გლიკირებული ჰემოგლობინი. გლიკირებული ჰემოგლობინი ბოლო 3 თვის განმავლობაში განსაზღვრავს რა მდგომარეობა იყო სისხლში გლუკოზის მხრივ. თუ ადამიანს აქვს გლიკირებული ჰემოგლობინი 8%-ზე მაღალი, ის ადამიანი დაახლოებით 10 წელს ნაკლებს იცოცხლებს, ვიდრე იცოცხლებდა. მესამე ტესტი არის ღვიძლის ფუნქციური ტესტები. ღვიძლის ფუნქციური ტესტებიდან აკეთებენ ALT-AST-ს. ესენი მიუთითებს ანთებას ღვიძლში, ის რომ ღვიძლის უჯრედები ზიანდება, მისი ნიშანია. ღვიძლი როცა სტრესს განიცდის, სტრესს არა ემოციურს, არამედ ფიზიკურად ზიანდება. ღვიძლი შეიძლება გაცხიმონდეს, სულ შეიძლება არ ქონდეს რამე დაავადება, ჰეპატიტები და ესე ამით გაცხიმონდეს უბრალოდ, რომელიც ყოველი მეოთხე ადამიანს აქვს, რომელიც ძალიან ხშირია და რომელიც ჩუმი მკვლელია გულის დაავადებების მერე, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. ნელ-ნელა ცხიმი აკუმულირდება, იზრდება ღვიძლში, ღვიძლი გაცხიმონდება, ღვიძლი ზომაში იმატებს და ადრეული სიკვდილიანობას დაახლოებით 25% ზრდის. ციროზი თუ დაემართა ადამიანს, უკვე დაახლოებით 20 წლით შეიძლება შემციროს სიცოცხლის ხანგრძლივობა. არა ყოველთვის და არა ყველა სტადიაში, რა თქმა უნდა, მაგრამ გასაშვალოებულად. ღვიძლი ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენი ორგანიზმი გაწმინდოს ტოქსინებისგან და ტოქსინების ნეიტრალიზაცია მოახდინოს. ამიტომ ღვიძლისთვის პატრონობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. აქ კარგი ამბავიც გვაქვს, 3 თვის განმავლობაშიც კი, რომ დაიკლო ალკოჰოლი, აღარ დალიოთ თუ სვა, შაქარი შეამცირო, ALT და AST შეიძლება ნორმალიზდეს, ანუ ნორმაში ჩადგეს. ანუ ღვიძლს ახასიათებს თავის გაწმენდა. და მეტიც 2-3 ჭიქა ყავას თუ სვავს ადამიანი დღის განმავლობაში, ღვიძლის სიმსივნის რისკი 40% უმცირდება. მეორე ტესტი, რისი გაკეთებაც შეიძლება, არის D ვიტამინის ტესტი. D ვიტამინი თუ 30 ნანოგრამი მილilitrზე დაბალია, გულის დაავადებების რისკი იზრდება, მოტეხილობების რისკი იზრდება 50%-ით და სიკვდილიანობის რისკი იზრდება მნიშვნელოვნად. ანუ ადამიანი უფრო ადვილად მკვდება, ვიდრე მოკვდებოდა ამის გარეშე. D ვიტამინის დეფიციტი შეუძლია დაახლოებით 5-10 წლით შეამციროს სიცოცხლის ხანგრძლივობა. D ვიტამინი 2000-ზე მეტი გენის ფუნქციისთვის არის საჭირო, იმუნიტეტისთვის, კალციუმის ბალანსისთვის, სიმსივნეებისგან დაცვისთვის და D ვიტამინის დონე თუ შენარჩუნებულია 40-დან 60 ნანოგრამ მილilitrზე, ადამიანების, ანუ ნორმალიზებული თუ არის D ვიტამინი, ადამიანები საშუალოდ ცხოვრობენ 7 წლით მეტხანს, ვიდრე მის გარეშე. D ვიტამინის მიღების დოზა საშუალოდ 2000 საერთაშორისო ერთეული არის ხოლმე საკმარისი, მაღალი დოზითაც ინიშნება, ან უბრალოდ 15 წუთის განმავლობაში დღის მზეზე კონტაქტი, თუმცა მზე თავის მხრივ კიდე პრობლემაა, ამიტომ დილის ძალიან ადრე მზე შეიძლება, თორე ისე მზე ცალკე მავნებელია ორგანიზმისთვის, მაგრამ დილის მზე ცოტა ხანი D ვიტამინის სინთეზისთვის არის მნიშვნელოვანი. D ვიტამინი როცა კომბინირებულია ომეგა-3-თან, ერთობლივად უკეთესად მუშაობს და ცერეაქტიული ცილას ამცირებს სისხლში, სინერგიული მოქმედება აქვს და მნიშვნელოვნადაც შეიძლება გაახანგრძლივოს სიცოცხლის ხანგრძლივობა. და პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ტესტი არის სისხლის საერთო ანალიზი, თითქოს ძალიან მარტივია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. სისხლის საერთო ანალიზით ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ როგორ არის ჰემოგლობინი სისხლში, ანემიის შემჩნევა შეგვიძლია, ინფექციების შემჩნევა, ლეიკოციტების რა მდგომარეობაა და სისხლის სიმსივნეების შემჩნევა შეგვიძლია. მაშინ როცა ასევე ორგანიზმში ანთება არის თუ არა, ამას ამჩნევს. მაშინ როცა შეიძლება არ ქონდეს რამე გამოხატული სიმპტომები და იყოს საწყისი სტადია ამ დაავადებების, სისხლის საერთოში შეიძლება აისახოს და სიმპტომებზე არა, ამიტომ სისხლის საერთოს გაკეთება მნიშვნელოვანია,
თუნდაც ანემია მაგალითად მოხუცებს განსაკუთრებით თუ ანემია 4-6 წლით უმცირებს სიცოცხლის ხანგრძლივობას. ეს ხომ არა ანემია რა არის თითქოს და ანუ რამდენიმე სიცოცხლის რამდენიმე წელს კპარავს რეალურად. გულსისხლძარღვთა დაავადებებს ზრდის მნიშვნელოვნად. მაგალითად ლეიკოციტები თუ მომატებულია ხანგრძლივი დროის განმავლობაში გულსისხლძარღვთა დაავადების რისკი იზრდება დაახლოებით 30%-ით. ასევე სისხლის სიმსივნეების აღმოჩენა შეუძლია სისხლის საერთო ანალიზს. ამიტომ სისხლის საერთო ანალიზის გაკეთება არის მნიშვნელოვანი. და ბოლოს, რამდენ ხანს ვიცოცხლოთ, ეს ბევრ რამეზეა დამოკიდებული, მაგრამ ჩვენი წილის გაკეთება ჩვენ შეგვიძლია და ეს მილიგრამებით და პროცენტებით გამოისახება ფურცელზე ანალიზის პასუხებში. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ქოლესტერინი, C-რეაქტიული ცილა, გლუკოზა, D-ვიტამინი ყველაფერი გქონდეს ნორმაში. აი ეს იყო რის თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ინტერესისთვის.